მოგესალმებით, მეგობრებო. Როგორც უკვე იცით, გთავაზობთ მოკლე ვიდეოების სერიას ყველაფერი ავტონომიის შესახებ. შესაბამისად, დღეს წარმოგიდგენთ ამ ვიდეოების პირველ შესავალ ნაწილს, სადაც მოკლე ინფორმაციას მოგაწვდით ავტონომიის ცნებასთან დაკავშირებით. სახელმწიფო სუვერენიტეტის დარღვევის გარეშე თვითმმართველობის განხორციელება, ასევე საკუთარი კანონმდებლობის ქონა ადგილზე დემოკრატიული წესით არჩეული ორგანოებისა და თანამდებობის პირების მეშვეობით, ადგილობრივი კულტურისა და თვითმყოფადობის შენარჩუნება დამოუკიდებელი სახელმწიფოს შექმნის გარეშე ის ძირითადი და საკვანძო საკითხებია, რომლებიც დემოკრატიულ ქვეყნებსა და საზოგადოებებში ზოგადად ავტონომიის სწორი გაგების შესაძლებლობას იძლევა. ავტონომიის როგორც ტერიტორიული მოწყობის ლეგალური კონცეფციის მიმართ ინტერესი დიდი ხანია არსებობს, თუმცა თანამედროვე მსოფლიოში ეს ინტერესი კიდევ უფრო გაიზარდა. ინტერესი არსებობს როგორც საკუთრივ ავტონომიის ცნების, მისი განმარტების, ასევე ავტონომიის ცალკეული სახეების, ავტონომიის შექმნის მიზნებისა თუ კონკრეტული ავტონომიების მიმართ. მით უმეტეს, თუ გავეთვალისწინებთ იმას, რომ ავტონომიები თავისი შინაარსით ასიმეტრიული ხასიათის მატარებლები არიან და ისინი ერთმანეთისაგან განსხვავდებიან მათი სამართლებრივი ბუნებით. თავდაპირველად, თუ ავტონომიები ძირითადად ენობრივი ან და ეთნიკური უმცირესობების დაცვის მიზნით იქმნებოდა, თანდათან ჩნდება მოსაზრება, რომ ავტონომიის შექმნის საფუძველი ასევე შეიძლება იყოს მეტი დემოკრატიისა და მეტი თვითმმართველობის ეფექტის შექმნა. ეს ეფექტი კი თანამედროვე დემოკრატიულ ქვეყნებში მოქმედ ავტონომიებზე დაკვირვებით აშკარად ჩანს. გავრცელებული მოსაზრებით, ტერიტორიული ავტონომია აახლოებს პოლიტიკურ ძალაუფლებას მოქალაქეებთან. ეს კი თავის მხრივ ქმნის რეგიონულ დემოკრატიას, სადაც მოქალაქეთა მონაწილეობა და ქვემოდან პოლიტიკური კონტროლი ბევრად უკეთესად ფუნქციონირებს, ვიდრე უნიტარული სახელმწიფოები რეგიონების გარეშე ან ფედერალური სახელმწიფოები საკანონმდებლო სუვერენიტეტით. ავტონომია უზრუნველყოფს უფრო მეტ პოლიტიკურ თვითმმართველობას სპეციალური რეგიონებისათვის და საშუალებას აძლევს რეგიონის მოსახლეობას მართოს საკუთარი თავი. როგორც ტომას ბენედიქტი გვეუბნება, დემოკრატიის გარეშე არ შეიძლება ვისაუბროთ ნამდვილ თვით კანონმდებლობას და სიტყვის ეტიმოლოგიაც სწორედ ასე იშიფრება, რომ აუტოს ეს ნიშნავს საკუთარ თავს, ხოლო ნომოს კანონს. ავტონომიური მართლობის შინაარსობრივი გაგებისათვის, ასევე ავტონომიების ზოგადი თუ კონკრეტული დახასიათებისათვის მნიშვნელოვანია ცალკეული ავტონომიების სამართლებრივი სტატუსის განხილვა და მათი ანალიზის საფუძველზე ავტონომიური მართლობის შესახებ არსებული ცოდნის გაფართოება, მოკლედ რომ ვთქვათ. შესაბამისად, მოცემული ვიდეოების სერია მიზნად არისახავს ავტონომიებთან დაკავშირებით ერთი რომელიმე კონკრეტული ნიშნის დეტალურ კვლევას და მის ანალიზს და ამაზე საუბარს. გარდა აღნიშნულის ავტონომიის მრავალი მოდელის გათვალისწინებით, ვიდეოებში ვერ იქნება დახასიათებული ბუნებრივია ყველა მოდელი. შესაბამისად, ამ ვიდეოების მიზანია პირველ რიგში თავი მოუყაროს ტერიტორიულ რეგიონულ ავტონომიებთან დაკავშირებულ ცალკეულ ინფორმაციას, გარკვეული წარმოდგენების შეგვიქმნას ტერიტორიული მოწყობით, ავტონომიებისა და ზოგადად თვითმმართველობის საკითხებით, ასევე ტერიტორიული კონფლიქტების მოგვარებით და ცენტრსა და რეგიონებს შორის კომპეტენციების გამიჯვნით დაინტერესებულ პირებს და მოგვეცეს საშუალება ამ ყველაფრის ანალიზის. რაც შეეხება ავტონომიის ცნებას, უნდა აღინიშნოს, რომ ავტონომია, როგორც უკვე აღინიშნა, ეტიმოლოგიური მნიშვნელობით ნიშნავს თვით კანონმდებლობას და ავტონომიის შინას აყალიბებს რეგიონის ან რომელიმე ჯგუფის განსაკუთრებული პოლიტიკური სტატუსი. შესაბამისად, ავტონომიის აუცილებელი წანამძღვარია ჯგუფის ეთნიკური და კულტურული განსაკუთრებულობის და თავისთავადობის აღიარება. ამავე დროს ავტონომია შეიძლება საფუძვლად დაედოს სხვა ისეთი ფაქტორი, როგორიც არის რეგიონის გეოგრაფიული მდებარეობა, ცენტრალური ხელისუფლებისადმი ადგილობრივი მოსახლეობის დამოკიდებულება, ასევე რეგიონის სპეციფიკური ისტორიული ან კულტურული განვითარება და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ როგორც უკვე ვთქვით, არ გვაქვს ერთიანი განმარტება, ჩვენ შევეცდებით, რომ მოვიყვანოთ რამოდენიმე ყველაზე მეტად გავრცელებული განმარტება,
ასე ვთქვათ, ცნობილი და აღიარებული მეცნიერების მიერ შემოთავაზებული და მკვლევარების შემოთავაზებული განმარტება და შესაბამისად ეს მოგცევს საშუალებას, რომ გავაკეთოთ საბოლოო ჯამში ანალიზი, თუ რა არის ავტონომია. დავიწყოთ იმით, რომ სტოკჰოლმის საუნივერსიტეტო კოლეჯის პროფესორის ნორდკვისტის თანახმად, ავტონომია არის ტერიტორია თვითმართველობის უფრო მაღალი ხარისხით, ვიდრე ქვეყნის ნებისმიერი შედარებითი ტერიტორია. ჰინცის თანახმად, საერთაშორისო სამართალში ავტონომია ნიშნავს, რომ სახელმწიფოს ნაწილი ან ტერიტორიული ერთეული უფლებამოსილია მართოს გარკვეული საკითხები კანონებითა და სტატუტებით, მაგრამ რა თქმა უნდა, სახელმწიფოს შეკრის გარეშე. რუდ ლაპიტოტის თანახმად, ავტონომია არის უფლებამოსილების გავრცელების საშუალება, რომ შენარჩუნებული იქნეს სახელმწიფოს ერთიანობა და მოსახლეობის მრავალფეროვნება. ურს თანუმის თანახმად, ავტონომია არის ტერმინი დამოუკიდებლობის ხარისხის აღწერისათვის, რომლითაც კონკრეტული სუბიექტი სარგებლობს სუვერენული სახელმწიფო შიგნით და ასე შემდეგ. როგორც ჩანს, ეს განმარტებები საკმაოდ ვრცელია და როგორც გვეთქვით, მათი დახასიათება შორს აგვიყვანა და აქვე ერთი ქართველი მეცნიერის მაგალითიც შეგვიძლია მოვიყვანოთ. პროფესორ გიორგი ხუბუას მოსაზრებით, ავტონომიის ცნების რამდენიმე დიფერენცირებული შინაარსის მიუხედავად, იგი ძირითადად გულისხმობს ტერიტორიულ თვითმართველობას, როდესაც ავტონომიური რეგიონი ნაწილობრივ დამოუკიდებელია ნაციონალური ცენტრალური მთავრობის გავლენისაგან და საკუთარი პასუხისგებლობით ახორციელებს თავის გამგებლობას მიკუთვნებულ საკითხებს. აღნიშნულთან დაკავშირებით შეგიძლიათ გიორგი ხუბუას ფედერალის მიიხილოთ და კიდევ უფრო მეტი წაიკითხოთ ამის თაობაზე. როგორც უკვე აღინიშნა, ავტონომიის ცნება ძირითადად გულისხმობს ტერიტორიულ თვითმართველობას, თუმცა ვინაიდან ავტონომიის შინაარს აყალიბებს რეგიონისა რომელიმე ჯგუფის განსაკუთრებული პოლიტიკური სტატუსი, ავტონომია შეიძლება არსებობდეს განსაზღვრული ტერიტორიის გარეშეც ამა თუ იმ ჯგუფის წევრებისათვის. მაგალითად, ეს არის იგულისხმება ამ ყველაფერში პირადი ან კულტურული ავტონომია, თუმცა პირადი ან კულტურული ავტონომიის შესახებ ან მისი საკუთრების სახეების შესახებ საუბარი ჩვენ დღევანდელი ვიდეოს მიზანს არ წარმოადგენს, თუმცა მომდევნო ვიდეოში ჩვენ ვისაუბრებთ ავტონომიის სახეებზე, სადაც ბუნებრივია ვისაუბრებთ მათ შორის კულტურულ ან პირად ავტონომიაზეც. აქვე მინდა გითხრათ, რომ მომდევნო ვიდეოში უკვე ჩვენ ვისაუბრებთ ავტონომიის ცალკეულ სახეებზე, კლასიფიკაციაზე, რომლებიც დაიდება ძალიან მალე. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.